საერთო მახასიათებელი რა უნდა ქონდეს ადამიანს, რომ თავი დაიმკვიდროს? პირველ რიგში უნდა უყვარდეს და იცოდეს რას აკეთებს რისთვის. რისთვის აკეთებ ამას უნდა იცოდეს. შენ თუ შენი პროფესია გიყვარს, შენ რო ის გადადო ერთი ორი წელიც მე ის არ დაგასვენებს ის რაღაცა რომელიც შენ შენია და გამოძრავებს და ამას მიყავხარ ყოველთვის წინ. ეს შენ შეიძლება ძალიან გიყვარდეს სოფელში ყოფნა და მებაღეობა და შენ ამას მიყავდე წინ. შენი თავის დამკვიდრება ნიშნავს შენ თავთან კარგად ყოფნას. აკეთებდე იმას, რაც გიყვარს, იცხოვრო ისე, რომ შენი ცხოვრება შენთვის მორგებული და საკუთარ თავთან ჰარმონიას, რაც ნიშნავს პროფესიას არა, ხო, პროფესიული აზრით ჰარმონიას ვგულისხმობ. ანუ პროფესია უნდა გიყვარდეს. რაშიც მონაწილეობ? რასაც აკეთებ უნდა გიყვარდეს და მერე ეს უკვე გადაიზრდება პროფესიონალიზმში, იმიტომ რომ შენ ამაში უკვე იხვეწები, იზრდები. გასაგებია. ანუ პირიქით აკეთებ. ჯერ გიყვარს და მერე ხდები პროფესიონალი. შენი მოდელით. აბა ჯერ როგორ გახდები პროფესიონალი? ნუ სადღაცა ჩააბარებ, გეტყვიან, რომ სამედიცინოზე უნდა ჩააბარო და მერე ვერასოდეს პროფესიონალი ვერ გახდები მაგ შემთხვევაში. იმიტომ რომ ეს სხვისი ნაკარნახებით შენ ყოველთვის მიათრევ რაღაცას და როდესაც შენ შინაგანად არ გასვენებს რაღაცა და იმას ყოველთვის მისდევ სირთულების მიუხედავად აკეთებ, პირველ რიგში უნდა იცოდე და გიყვარდეს რას აკეთებ.